მოგესალმებით კოლეგებო. ვიწყებთ 2017 წლის 1 დეკემბერს თბილისში ხორავას ქუჩაზე მომხდარი დანაშაულის შედეგად ორი ახალგაზრდის მკვლელობის ფაქტის შემსწავლელი საქართველოს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის N17 სხდომას. თქვენ წინაშე არის დღის წესრიგი, რომელიც შედგება ორი საკითხისგან. პირველი ეს არის დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნის და რეკომენდაციების პროექტის განხილვა. მეორე დროებითი საგამოძიებო კომისიის საორგანიზაციო საკითხები. გთხოვთ ხელისაწევით ამიდასტუროთ თანხმობა დღის წესრიგზე. დიდი მადლობა, დღის წესრიგი დამტკიცებულია. ჩვენ როგორც ხედავთ დღეს ასევე არ გვესწრებიან ქართული ოცნების წარმომადგენლები, რაც ძალიან სამწუხაროა, მეორე დღეა ისინი არ მონაწილეობენ კომისიის სხდომებში. კიდევ ერთხელ ეს იმის ფონზე ხდება, როდესაც მანამდე ისინი ამბობდნენ, რომ თურმე დრო არ სჭირდებათ დამატებით იმისთვის, რომ გაეცნონ მოხსენებას და მიიღონ მონაწილეობა განხილვებში, ისინი ორი დღეა აქ არ იმყოფებიან, ძალიან მნიშვნელოვან განხილვებს, მნიშვნელოვანი საკითხების განხილვებს აკლდებიან და ამასთან აცხადებენ, რომ ეს არ არის ბოიკოტი. მე არ მინდა ახლა გამოვიყენო კომისიის სხდომა კონკრეტული კომენტირებისთვის და კონკრეტული შეფასების მისაცემად, თუმცა საზოგადოებამ თავად განსაჯოს, რა შეიძლება ეწოდოს ამ საქმეს. როდესაც ერთის მხრივ უარს აცხადებ, რომ ჩაერთო მნიშვნელოვანი საკითხების განხილვაში და მეორე მხრივ ამბობ, რომ ეს არ არის ბოიკოტი. ჩვენს წინაშე დღეს იქნება წარმოდგენილი დასკვნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავი, რომელიც ეხება სკოლების უსაფრთხოებას. მე შევახსენებ მათ, ვინც ახლა თვალს გვადევნებს, რომ ჩვენ წინა სხდომაზე ვისაუბრეთ დასკვნის პირველ და მეორე თავებზე, კონკრეტულად კი თავებზე, რომელიც ეხებოდა ერთის მხრივ კომისიის საქმიანობას, მის შექმნას და მოქმედებებს და ეს იყო კომისიის პირველი თავი და შემდეგ ვისაუბრეთ მეორე თავის მნიშვნელოვან ნაწილზე, რომელიც ეხებოდა იმ ფაქტობრივ გარემოებებს, რაც იქნა დადგენილი კომისიის მიერ ხორავას ქუჩაზე მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ კიდევ ერთ თავზე, რომელიც არის უსაფრთხოება სკოლებში, რადგანაც სკოლაში არსებული მდგომარეობა და სკოლაში მომხდარი ინციდენტი ზოგადად იყო ის, რამაც შემდეგ გამოიწვია დაპირისპირების გაგრძელება სხვა ქუჩებზე, ბაქრაძის ქუჩაზე, შემდეგ ხორავას ქუჩაზე, რასაც შემდეგ მოყვა ორი ახალგაზრდის მკვლელობა. ჩვენს მიერ მიღებული ინფორმაციების ანალიზის შედეგად ასევე იქნა გამოკვეთილი ზოგადი სიტუაცია და მდგომარეობა სკოლებში, რომელიც ნამდვილად არის საგანგაშო და დღეს სწორედ ამაზე გვექნება საუბარი. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ კომისიის მიერ ამ კონკრეტული თავის მოსამზადებლად იქნა ჩატარებული კომისიის ფარგლებში მთელი რიგი ღონისძიებები. ჩვენ შევხვდით ერთის მხრივ მანდატურებს, რომლებიც 51 სკოლაში იმყოფებოდნენ იმ დღეს. ჩვენ ვესაუბრეთ სკოლის მასწავლებლებს, 51 სკოლის, ჩვენ ვესაუბრეთ 51 სკოლის დირექტორს, ასევე პირველი ექსპერიმენტული სკოლის დირექტორს, ასევე ვესაუბრეთ სასწავლო ნაწილის გამგეს 51 სკოლაში. კომისიამ ჩაატარა შეხვედრა თბილისის რამდენიმე სკოლის, თუ არ ვცდები 20-მდე სკოლის დირექტორთან, 27 სკოლის დირექტორთან. ჩვენ გამოვითხოვეთ ძალიან დიდი რაოდენობის ინფორმაცია, მასალა, როგორც განათლების სამინისტროდან, ისე სხვადასხვა უწყებებიდან, რომ მიგვეღო სრული სურათი თუ რა მდგომარეობა არის სკოლაში და რამდენად იმოქმედა სკოლაში ზოგადად არსებულმა უსაფრთხოების მდგომარეობამ 1 დეკემბერს მომხდარ ტრაგედიაზე. ეს ყველაფერი იქნება ბუნებრივია ასახული კომისიის დასკვნაში და დღეს სწორედ ამ ძალიან მნიშვნელოვანი თავის განხილვა გვექნება. მე მინდა ვთხოვო ბატონ სერგო რატიანს, რომ მან წარმოადგინოს ეს თავი. ბატონო სერგო. მადლობა. დღეს საუბარი შეეხება სკოლის უსაფრთხოების პრობლემებს. ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავი, რომელიც იქნება საგამოძიებო კომისიის მიერ მომზადებულ დასკვნაში, შესაბამისად გვექნება რეკომენდაციებიც. უნდა ითქვას, რომ სკოლაში შექმნილი მდგომარეობა, უსაფრთხოების მდგომარეობა და ის, რაც მოხდა 2017 წლის 1 დეკემბერს, ყველაზე ნაცნობი არის სასკოლო საზოგადოებისათვის და შესაბამისად ყველა ადამიანებმა ალბათ ყველაზე მეტად ახლოს იყო ეს პრობლემები და ყველაზე გულთან ახლოს მიიტანა შექმნილი ვითარება, შესაბამისად აუცილებელი არის ამ ვითარების
გაცნობიერება და მე მზრუნვა იმაზე, რომ იყოს გამოსწორებული შექმნილი ვითარება უსაფრთხოების მხრიდან. რა უძღოდა პირველი კითხვა, რომელიც რაზეც ჩვენ უნდა გაგვესვა პასუხი, ეს არის რა უძღოდა წინ ხორავაზე მომხდარ ტრაგედიას, რამ განაპირობა ესა, რა ფაქტორებმა განაპირობა შექმნილი ვითარება და კონკრეტულად ეს ტრაგედია. კომისიამ დაადგინა და რა თქვა გაანალიზა გაზრდილი აგრესიული ფონი. გარდა ამისა, მე მინდა აქედან მადლობა გადაუხადო ყველა იმ ექსპერტს, რომელიც ჩართული იყო დასკვნის მომზადების პროცესში. ჩვენ შევხვდით ძალიან ბევრ ექსპერტს, მოისმინეთ საკმაოდ ბევრი მოსაზრება, ასევე ჩვენ შევხვდით სკოლის დირექტორებს და ყველამ ადამიანს მინდა მადლობა რომ გადაუხადო. რაც შეეხება პირველ საკითხს, სადაც ჩვენ უნდა გაგვეცა პასუხი, ეს არის გაზრდილი აგრესიული ფონი სკოლაში. ეს არის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა, მოსწავლეების მხრიდან მოსწავლეთა ჩაგვრა, ბულინგი, იარაღის ტარება, სკოლიდან გაპარვა და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის გაკვეთილების ჩაშლა. ყველა ეს დარღვევა ფაქტობრივად შეინიშნება და ამ დარღვევებს აქვს ადგილი 1 დეკემბერს და მე მინდა თანმიმდევრულად მოვყვე ამაზე. პირველად, ესე ვთქვათ, სკოლის კონფლიქტი დაიწყო იქიდან, რომ იყო ჩაგვრის, ბულინგის მცდელობა და ამ ბულინგის მცდელობის დროს გამithარდა შელაპარაკება და გადაიწყო გარკვეული კონფლიქტი. ასე ვთქვათ, ერთი მხრივ იყვნენ მე-11 კლასელები, კონკრეტულად დღ და დნ, მე-11 კლასელები და მეორე მხრივ თჩ და ას, მათ შორის მოხდა შელაპარაკება, სწორედ იმის საფუძველზე, რომ იყო ბულინგის მცდელობა. კონფლიქტი გაგრძელდა დერეფანში, ორ ლოკაციაზე. ერთი მხრივ ეს იყო დღ-სა და ას-ს შორის საუბარი და მეორე იყო დნ-ს და თჩ-ს შორის საუბარი. ანუ ორ ადგილას არის, ასე ვთქვათ, კონფლიქტური კერა, გარკვეულწილად შელაპარაკება, მაშინ მონაწილეობას იღებს არაერთი ადამიანი, ანუ გარდა იმისა, რომ ისინი ცალ-ცალკე არიან, შემდეგ ერთადაც აქვთ საუბარი და სწორედ აი ამის შემდეგ ას დაუკავშირდა თავის მე-12 კლასელ დეიდაშვილს და სთხოვა დახმარება. აღსანიშნავია და ეს არის ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი, რომ სასწავლო პროცესის დამთავრების შემდეგ, სადღაც 13 საათსა და 40 წუთზე, ასე ვთქვათ, ერთი მხრივ ორივე მხარე, ერთი მხრივ სკოლაში ჩამოსული მკ თავის მეგობრებთან ერთად, გჯ-სთან, გბ-სთან, გმ-სთან, ად-სთან და გ-ისთან და ასევე მე-9 კლასელებთან ერთად, რომლებიც დახვდნენ სკოლაში და მეორე მხრივ დღ-ს და დნ-ს მე-11 კლასელები მეგობრები სრულიად დაუფარავად იკრიბებიან სკოლასთან და შემდეგ იწყებენ გადაადგილებას ჯერ ბაქრაძესა და შემდეგ ხორავას ქუჩის მიმართულებით. ანუ წარმოიდგინეთ, სრულიად დაუფარავად 35 მოსწავლე იკრიბება სკოლის წინ და იწყებს გადაადგილებას და უნდა გვესმოდეს, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით გარკვეული ინფორმაცია აქვს როგორც ადმინისტრაციას, ასევე უნდა ფლობდნენ ამ ინფორმაციას თავისი მოვალეობის ჯეროვანი შესრულების შემთხვევაში უნდა ფლობდეს, ასევე ფლობდნენ მანდატურები, იწყებენ გადაადგილებას. საიდან იცის ადმინისტრაციამ ამ ფაქტის შესახებ, უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი ლოკაცია შეამჩნია მანდატურმა და სკოლის მასწავლებელს უთხრა. ჯერ უნდა გავმიხილოთ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც მოხდა, ასე ვთქვათ, ის დარღვევები, რაც მოხდა ამ დღეს და ის სისტემური დარღვევები, რომელსაც ადგილი აქვს სკოლებში. უნდა ვთქვათ, რომ არც ერთი ის დარღვევა, ყველა ის დარღვევა, რომელიც მოხდა იმ დღეს, არის სისტემური პრობლემა. პირველი, ეს არის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. ჩვენ გამოვითხოვეთ სტატისტიკა და ვხედავთ, რომ 2015 წლიდან ეს არის მზარდი პრობლემა. თუ 2015 წელს ეს იყო 2582 შემთხვევა,
2018 წელს უკვე დაფიქსირებული არის 3673 შემთხვევა, ანუ ჩვენ საქმე გვაქვს 45% ზრდასთან და ეს არის საკმაოდ შემაშფოთებელი. ჩვენ გამოვითხოვეთ აგრეთვე კონკრეტულ სკოლებში დარღვევების სტატისტიკა და აქაც ეს სკოლები ნამდვილად არ არიან გამონაკლისი, ამ მიმართულებითაც 2015 წელს თუ არის 77 დარღვევა, დღეს არის იგივე ფიზიკურ დაპირისპირების მიმართულებით 2018 წელს უკვე არის 129 დარღვევა და ასევე პირველ ექსპერიმენტულში არის ფაქტობრივად გამორმაგებული თუ 2015 წელს დაფიქსირებულია 13 დარღვევა, 62 დამხმარება არის დაფიქსირებული, გაოთხმაგებულია ფაქტობრივად ამ მიმართულებით არის სერიოზული პრობლემები. ბოლო წლებში ნიშანდობლივია, რომ არის ასევე სკოლის ფონზე შექმნილ ფონდთან დაკავშირებით ასევე უნდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, საზოგადოებას უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ მაგალითად აკრძალული ნივთების შეტანა სკოლებში და აღმოჩენა თუ 2015 წელს იყო 1800 დაახლოებით, დღეს არის უკვე 2400-ზე მეტი შემთხვევა. მეორე მნიშვნელოვანი დარღვევა არის რასაკვირველია სკოლიდან გაპარვა და ესეც მასშტაბურ ხასიათს იძლევა. ამ გაპარვის მნიშვნელობა ერთხელ ჩვენმა ოპონენტებმა იშაყირეს, რომ თქვენ საუბრობთ ეს თქვა შატალოებზეო, იხუმრეს და ეს არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა. უნდა ვთქვათ, რომ ამ დღეს არაერთი მოსწავლე ტოვებს გაკვეთილებს თვითნებურად და ეს არის პირველად დემონსტრაციული გასვლა სკოლიდან, რასაც არ აქცევს ჯეროვან ყურადღებას, არ აქცევენ არც მანდატურები, არც სკოლის ადმინისტრაცია. ამ მიმართულებითაც არის სისტემური პრობლემა. იგივე 2015 წელს არის 8400 შემთხვევა და 2018 წელს არის 10800-ზე მეტი შემთხვევა. ასევე კონკრეტულად სკოლებში არის სერიოზული პრობლემა, თუ 2015 წელს არის 82 შემთხვევა, დღეს 2018 წელს უკვე არის 113, ეს არის 51 სკოლაში და პირველ ექსპერიმენტულში არის იწყებოდა ეს 2015 წელს არის 124 შემთხვევა და შემდეგ არის გაცილებით მეტი. ასევე ჩვენ უნდა ვისაუბროთ აგრესიული ფონის თამდევ პრობლემებზე, ისეთი როგორიც არის გაკვეთილების ჩაშლა. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რა სერიოზული პრობლემა არის, როდესაც მოსწავლე, კონკრეტული მოსწავლე, ან მოსწავლეთა ჯგუფი თავს აძლევს უფლებას ჩაშალოს გაკვეთილები. ეს ფაქტობრივად ნიშნავს როგორც მასწავლებლების, ისე სხვადასხვა მოსწავლების დემორალიზებას და ამ მიმართულებითაც სტატისტიკა არის შემაწუნებელი. გარდა ამისა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ, რომ კონკრეტული მოსწავლეები, რომელიც იღებენ მონაწილეობას ხსენებულ კონფლიქტში და მე შეგახსენებთ, რომ კონფლიქტი იწყება AS-ს, DN-ს, DG-სა და TČ-ს შორის, ესენი არიან მე-9 კლასელები და მე-11 კლასელები და უნდა გავამახვილო ყურადღება ერთ გარემოებასთან დაკავშირებით, რომელსაც გარკვეულწილად ჰქონდა სპეკულაცია, კომისიამ დაადგინა და ჩვენ ამის შესახებ თქვით სხვა გარემოებებისთან მიმართებაშიც, რომ საპირფარეშოში, საიდანაც დაიწყო კონფლიქტი, იქ კომისიამ დაადგინა, რომ დავით სარალიძე ამ კონფლიქტში არ იყო და არც მონაწილეობდა. და ეს არის ხაზგასმით უნდა აღნიშნოთ, რაღაც ამასთან მიმართებაში იყო გარკვეული სპეკულაციები. რა პრობლემასთან გვაქვს საქმე? მაგალითად, AS-ს მიმართებაში, ხო, არის გაკვეთილების ჩაშლა, მოსწავლეების არაერთის ფიზიკური შეურაცხყოფა, ხო? DN-სთან მიმართებაში, საგაკვეთილო პროცესის არაერთის თვითნებური მიტოვება, არაერთის არაეთიკური ქმედება, გაკვეთილების ჩაშლა, არაერთის გაკვეთილებზე დაგვიანება. DG გაკვეთილებზე დაგვიანება, მოსწავლეების ფიზიკური შეურაცხყოფა. გაკვეთილებზე სისტემური დაგვიანება, მოსწავლეების ფიზიკური შეურაცხყოფა, არაეთიკური ქმედება. რას მიანიშნებს ეს მონაცემები? პირველ რიგში, რომ სკოლის სისტემა ვერ აგვარებს, ვერ აჩერებს გარკვეულ ქმედებებს, სკოლაში არიან მოსწავლეები და მათ შესახებ იცის ადმინისტრაცია, ხშირ შემთხვევაში მათ შესახებ აქვს ცნობები შინაგან საქმეთა სამინისტროს და ამასთან დაკავშირებით არანაირი ღონისძიება არ არის გაკავშირებული,
რომელიც შეიძლება ყოფილიყო ქმედითი შესაბამისად უნდა ვთქვათ ორი დასკვნა გამომდინარეობს აქედან პირველი რომ ყველა დარღვევა რომელსაც ადგილი ჰქონდა 1 დეკემბერს არის სისტემური ხასიათის მეორე რაც შეგვიძლია ვთქვათ და ამაზე უკვე მოგვიანებით დარღვევებთან მიმართებაში ვისაუბრებთ რომ კომისიამ დაადგინა რომ გაკვეთილების შემდეგ 30-35 მოსწავლის შეკრება, სულაც დემონსტრაციული მოსწავლის შეკრება იყო ასე ვთქვათ სრულიად აშკარა და გადაადგილება იყო აშკარა და სკოლის ადმინისტრაციამ ვერ ჯეროვნად ვერ შეაფასა გარკვეულწილად სიტუაცია. ერთ დარღვევაზე აქ ვიტყვი და ჩვენ ცოტა ასე ვთქვათ თვითონ მოხსენებაში ცოტა შემდეგ აგვაქვს, მაგრამ აქვე უნდა გავუსვათ ხაზი ერთ გარემოებას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და სკოლა ჯეროვნად მათ ქმედებები არ არის ადეკვატური, როდესაც ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი დარღვევა, ეს არის იარაღის ტარება. ჩვენ გამოვითხოვეთ მონაცემები შინაგან საქმეთა სამინისტროდან და მოუთხოვეთ მათ პასუხი მასთან დაკავშირებით, რომ როდესაც სკოლა ატყობინებს შინაგან საქმეთა სამინისტროს იარაღის ტარებასა და ასევე განსაკუთრებით აგრესიულ ქმედებებთან მიმართებაში, რა ქმედებები აქვს მათ ჩადენილი ბრძანებების მიხედვით არსებობს ბრძანება პროგრამა, რეფერირების პროგრამა, რაც გულისხმობს გადამისამართებას და აქტიურ ქმედებებს, გადამისამართებას სხვადასხვა მიმართულებით, როგორც სოციალური მუშაკის ჩართვა, ფსიქოლოგის ჩართვა და სხვა ქმედებები, ამ მიმართულებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ფაქტობრივად არაფერი არ აქვს გაკეთებული. უნდა შევნიშნოთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი ყოველთვის თავს იწონებს იმასთან მიმართებაში, რომ სტატისტიკის მოგვარების მიმართულებით მან გადადგა გარკვეული ნაბიჯები და ამ მიმართულებით იმდენად ძიმეთ არის საქმე, რომ 2 კვირის განმავლობაში ფაქტობრივად მათ მასალები ვერ მოგვაწოდეს. მოგონი უნდა გავაგრძელოთ მსჯელობა და უკვე ვისაუბროთ დარღვევებთან მიმართებაში. რა ხდება დარღვევებთან მიმართებაში? პირველი არის ის, რომ 51 სკოლის საფერფარაშოში დაწყებული კონფლიქტი სკოლის ადმინისტრაციის ყურადღების მიღმა დარჩა. ასევე უნდა ვისაუბროთ იმასთან დაკავშირებით, რომ ერთ-ერთი ლოკაცია, კონფლიქტური ლოკაცია, სადაც უკვე იმყოფებოდნენ დღ, ას, დნ და თჩ და ამ საუბრებში მონაწილეობას იღებდა ასევე დავით სალარიძე, აქ ერთ დერეფანში დავით სარალიძე ამ ლოკაციის აღმოჩენა არ მოხერხდა, ვერ მოხერხდა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სერიოზული პრობლემა. ამის შემდეგ მანდატურებმა შეატყობინეს ერთ-ერთ შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით თჩ-სა და დნ-ს საუბარი, ასე ვთქვათ, და კონფლიქტური სიტუაცია შეამჩნია მანდატურმა და ის მივიდა სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელთან, მოახსენა ეს სიტუაცია და მოხდა თჩ-სთან და დნ-სთან დასაუბრება, მაგრამ იმიტომ რომ არ იყო აღმოჩენილი სხვა ლოკაციები, ვერ იქნა შეფასებული სრული მასშტაბით კონფლიქტის მასშტაბები და აი ამან გამოიწვია ის, რომ არ იყო გაცნობიერებული ის საფრთხე, რაც შეიძლება შემდეგში მოხდარიყო. აი ამის შემდეგ თუ შეიძლება მე მინდა გადავიდეთ ჯერ უნდა ითქვას რომ სკოლის დირექტორის ქალბატონ ყენიას მოადგილის ამ შემთხვევაში, მაგრამ იმ დღეს მოვალეობის შემსრულებელის მიერ მოცემული ჩვენებებით დასტურდება, რომ 13 საათზე და 50 წუთზე ქალბატონი ყენია იმყოფება სკოლის აივანზე, რომელიც გადის სკოლის წინ და ის ამბობს, რომ მან შეამჩნია შეკრება და გადაადგილება მოსწავლეების თჩ, დნ-ს, დავით სარალიძის, დღ, თჩ-ს და სფ-ს, ასევე 5-6 უცხოპირის, ასე ვთქვათ,
მოსვლა სკოლაში და მათი გადაადგილება, უბრალოდ გადაადგილება და აქ უნდა ითქვას, რომ აი ამას ყველაფერს უყურებს სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი მე მინდა აი იმ ფოტოს, რომელიც უბრალოდ კამერის მასალებს, რომელიც ამოვიღეთ ჩვენ, აი ეს გადაადგილება, უნდა ითქვას, რომ აი ეს არის გადაადგილება, რომელიც არის 13 საათზე და 51 წუთზე. აი ეს არის ჯერ შეგროვება არის, ამას წინ უძღვის შეგროვება და გადაადგილება. ჩვენ ვხედავთ სკოლის ასე ვთქვათ აივანს, სადაც დგას. აი ეს არის ჯერ შეგროვება, აი ამის თავზე არის აივანი, აქ იმყოფება ქალბატონი ყენია, რომელიც სულიად აშკარად ხედავს ამ მოსწავლეებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას აქვს ინფორმაცია კონფლიქტურ სიტუაციასთან იმ დღეს შექმნილ კონფლიქტურ სიტუაციასთან დაკავშირებით. ის ხედავს, რომ შეგროვებულ ადამიანებს და მოსწავლეებს და 35 დაახლოებით 35 მოსწავლის გადაადგილებას და ამაზე მისი ქმედებები არ არის ადეკვატური. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში უკვე უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, განხორციელებული ზარი პოლიციაში. მაგრამ ის რეკავს მანდატურებთან, მე დაუბრუნდები აი იმ მონაცემებს, რომელიც გვაქვს ჩვენ კამერებიდან, თუ შეიძლება ფოტოთან, წესით, ბრძანებით ევალებოდა ორი რაღაცა უნდა ყოფილიყო აქ. პირველი, მანდატურებს ევალებათ, რომ ერთ-ერთი მანდატური იდგეს და აკონტროლებდეს სკოლის პერიმეტრს და ამ შემთხვევაში მანდატურს რომ შეესრულებინა ჯეროვანად თავისი მოვალეობა, მდგარიყო სკოლის წინ, მას არ უნდა გამოპაროდა აი ეს შემთხვევა. მეორე, ასევე ამის პარალელურად მეორე მანდატური არსებობს ბრძანება და უნდა ყოფილიყო სკოლის კამერებთან და ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ სკოლის კამერებთან რო ყოფილიყო ის რასაც ჩვენ უყურებთ და საზოგადოება უყურებს ახლა, ის შეამჩნევდა აი ამ ვითარებას, მით უმეტეს, რომ სკოლის მანდატურები და ადმინისტრაცია უნდა მუშაობდეს და ეს არის სწორედ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი პრობლემა, უნდა მუშაობდეს როგორც ერთიანი გუნდი, მათ უნდა ქონდოდათ ინფორმაცია და გარკვეულ მანდატურებს ქონდათ ინფორმაცია, რომ იყო კონფლიქტური სიტუაცია და მეორე სერიოზული დარღვევა არის ის, რომ კამერებთან არავინ არ არის. ეს არის ძალიან მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა და აი ეს ვითარება რო ყოფილიყო ჩვეულებრივად ყველას რო შეესრულებინა ჯეროვნად თავისი მოვალეობა, მე ვფიქრობ, რომ და კომისიის წევრებს მიაჩნიათ, რომ ეს ამ კონფლიქტის თავიდან აცილება იქნებოდა შესაძლებელი. შემდეგი პრობლემა, ანუ სკოლის პრობლემასთან მიმართებაში ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემა არის ადმინისტრაციისა და მანდატურების ურთიერთობა. აქ არის კოორდინაციის არარსებობა, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომ მანდატურებს არ აყავთ ადგილზე მაკონტროლებელი და ასევე არ არის მათ შორის ფუნქციების განაწილებას თვითონ ახდენენ და ჩვენ ხედავთ რა შედეგი შეიძლება გამოიღოს იმან, რომ 5 ადამიანი აკეთებს კოორდინაციას და ვიღაცა შეიძლება უბრალოდ არ იყოს ადგილზე, ან არ იყოს ფუნქციონირება ადეკვატურად გაანალიზებული, რა ხდება შემდეგში. როგორ ირეაგირა ამაზე განათლების და მეცნიერების სამინისტრომ? პირველ რიგში ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სკოლის რეაგირებასთან დაკავშირებით უნდა ვთქვათ რამოდენიმე სიტყვა. პირველი არის, ესე იგი, ის რომ სკოლამ 2017 წლის 1 დეკემბრის მოვლენები არ გამოიკვლია და ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. ის დარღვევები, რომელიც იყო სკოლაში, სკოლამ ამაზე რეაგირება, არანაირი რეაგირება არ მოახდინა. მათი განმარტებით იყო ის, რომ თითქოს პარალელურად მიდიოდა გამოძიება, ეს არ არის და კომისიას მიაჩნია, რომ ეს არ არის ადეკვატური, ასე ვთქვათ, პასუხი კითხვაზე და ეს რეაგირება აუცილებლად უნდა ყოფილიყო. მეტიც არის სხდომა, რომელიც ტარდება 2018 წლის 8 დეკემბერს, 17 წლის უკაცრავად 8 დეკემბერს, ფაქტობრივად
ფაქტობრივად ეს არის 8 დღე არის გასული, 7 დღე არის გასული შექმნილი ამ ტრაგედიიდან და სკოლის დირექტორი საბჭოს წინაშე, სამეურვეო საბჭოს წინაშე აკეთებს განცხადებას, რომ სკოლაში სასწავლო პროცესი მიმდინარეობს შეუფერხებლად, მასწავლებლებმა და მოსწავლეებმა იციან თავიანთი მოვალეობები და კარგად ართმევენ თავს. მოსწავლეებმა იციან სკოლაში ქცევის წესები, მათ იციან რა შედეგები მოხდა გაკვეთილები და თავნებურად გაცდენას ან სხვა დისციპლინარულ გადაცდომას, მაღალია მოსწავლეთა უსაფრთხოების ხარისი. ეს ხდება 2017 წლის 8 დეკემბერს. და კერძოდ დილის 9 საათზე მოსწავლეთა და თანამშრომელთა შემოსვლის შემდეგ იკეტება სკოლის ცენტრალური კარი, რომელიც კონტროლდება და პასუხისმგებელი პირები არიან. უნდა ვთქვათ, რომ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც არის ამ და სხვა სკოლაში, ეს არის სხვადასხვა ცვლები, მაგრამ შეიძლება ეს ცილდება ჩვენ ფორმულაციამ უნდა შევნიშნოთ და სკოლის ასე ვთქვი, სხვადასხვა ცვლა იწყებს ყოველ 2 საათში შემოსვლას. ანუ პირველი ცვლა თუ შედის 9 საათზე, მეორე ცვლა შეიძლება შედიოდეს 12-ზე, შემდეგ 2-ზე და ბუნებრივი არის, აქ არის ანუ სრულიად არაადეკვატური ქმედებები და არანაირი კარების დახურვას აქ ადგილი უბრალოდ არ აქვს და აქ მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რომ რომელიმე ის კომპონენტი რო ყოფილიყო შესრულებული ამ სკოლაში, ეს ტრაგედია შეიძლება არ მომხდარიყო. ასევე ჩვენ უნდა ვისაუბროთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროზე. განათლების და მეცნიერების სამინისტრომ უნდა ვთქვათ და ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი, 2 დღემდე არ მოუხდენია 2017 წლის 1 დეკემბრის მოვლენების შესწავლა და ამ მიმართულებით უბრალოდ არაფერი არ გაკეთებულა. არ ჩაუტარებია მოკვლევა მანდატურების სამსახურს და არ არის აღმოჩენილი და დადგენილი ის გადაცდომები და ის სერიოზული დარღვევები, რომელიც ჰქონდათ ჩადენილი მანდატურებს და დარღვევა არის ის, რომ არ იყო შესრულებული ბრძანება, რომლის თანახმადაც უნდა გაკონტროლდეს ერთი მხრივ პერიმეტრი და მეორე დარღვევა, რომელიც ეხება კამერებთან ყოფნას და კამერების კონტროლს და აი ეს დარღვევები და სხვა დარღვევებიც ფაქტობრივად არ არის ჯერ უნდა შეფასება საერთოდ არ არის მოკვლეული. სამინისტრომ აი ამის პასუხად ჩვენ მოგწერა, რომ მიმდინარეობდა გამოძიება და ამ გამოძიების შედეგად, ამ გამოძიების პარალელურად არ იყო მიზანშეწონილი მოკვლევის ჩატარება. თუმცა კომისიას მიაჩნია, რომ სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიების წარმოება არ აბკოლებს პარალელურ რეჟიმში სკოლების ადმინისტრაციისა და მანდატურის ქმედებების შესწავლას და პირიქით ეს ხელს შეუწყობდა მომხდარის მსგავსების ასე ვთქვათ პრევენციას შემდგომში და ეს ფაქტობრივად დღემდე არ არის ჩატარებული. ჩვენ ვისაუბრებთ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედებებზე, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, როდესაც ჩვენ გავაგზავნეთ წერილი შინაგან საქმეთა სამინისტროში და ვკითხეთ, რომ როგორ არის მათი ანუ რას აკეთებენ ისინი და როგორ რეაგირებენ იმ შემთხვევებში, როდესაც სკოლებიდან, სკოლის მანდატურებიდან მოდის ინფორმაცია კონკრეტულ განსაკუთრებით მძიმე დარღვევებთან მიმართებაში, ისინი არიან ვალდებულები, რომ დაიწყონ რეფერირების პროცესი, ამასთან მიმართებაში არსებობს ბრძანება, მაგრამ ამ ბრძანების ჯეროვანად შესრულება უბრალოდ არ არსებობს. პრობლემები, რომელიც არის სკოლაში, რასაკვირველია, არის ძალიან საკმაოდ მასშტაბური, მოითხოვს განსაკუთრებულ რეფორმას. ჩვენ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით ვიმუშავეთ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შევხვდით ძალიან ბევრ ექსპერტს, მოვისმინეთ საკმაოდ ბევრი მოსაზრებები და უბრალოდ აუცილებელია გარკვეული რეფორმების გატარება. უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ ამ საგამოძიებო კომისიის მუშაობის ფორმატში და ასევე შემდეგ რეკომენდაციების დროს რას გავითვალისწინებს ახლა აი ამ
ამჯერად და შემდგომში რა შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ აუცილებელია გატარდეს გარკვეული ქმედითი ღონისძიებები. ეს ღონისძიებები ის რაც გარდა იმ დარღვევებისა, რაც არის, აუცილებელია რამდენიმე, უბრალოდ აუცილებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ სკოლის სხვადასხვა საფეხურები, ის არის ერთ სივრცეში, ეს ქმნის უსაფრთხოების მიმართულებით ძალიან სერიოზულ პრობლემას. აქაც ძალიან სახასიათო არის, რომ კონფლიქტი ხდება მე-9 კლასელებსა და მე-11 კლასელებს შორის. ეს არის ორი განსხვავებული საფეხური, ერთი არის საბაზო საფეხური და მეორე არის საშუალო სკოლა და მათი ერთ სივრცეში ყოფნა გარკვეულ სერიოზულ პრობლემებს ნამდვილად ქმნის. ასევე საბაზოსა და როდესაც ერთად არის და ერთ სივრცეში არის საბაზო და დაწყებითი სკოლა, აქ არის გარკვეული მაღალი რისკი, რომ მოხდეს ასევე ბულინგის შემთხვევები და ასევე უბრალოდ მაგალითები, რომელიც შეიძლება მისცენ ქცევის სტანდარტები ამ შემთხვევაში იზრდება, სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორია და ასევე მიბაძვასაც შეიძლება ქონდეს ადგილი და ასაც ასევე სერიოზული პრობლემა არის. ამ მიმართულებით ჩვენ გვექნება გარკვეული რეკომენდაციები, თუ არ ვწდები ამ სკოლის უსაფრთხოებასთან მიმართულებით ვახსენეთ თითქმის ყველა კომპონენტი, თუ რამე გამომჩა, შეგვიძლია ჩვენ ერთად მუშაობდით და შეგვიძლია ასე ვთქვათ დავამატოთ ამ მიმართულებით. დიდი მადლობა ბატონო სერგო. მე შევეცდები რომ მოკლე შეჯამებასაბით გავაკეთო, ოღონდ მანამდე კოლეგებს მინდა ვკითხო რაიმე დამატება ან რაიმე მოსაზრების გამოთქმა ხომ არ სურთ. ბატონო ოთარ გისმენთ. მადლობა ბატონო სერგი, მოგესალმებით, მიმესალმები საზოგადოებას, ვინც თვალყურს კომისიის სხდომებს. შეიძლება ბევრმა არ იცის, მაგრამ 51 სკოლა. ჩემი სკოლაა 99 წელს შევედი ამ სკოლაში. მე ჩემი დაც და ჩემი ძმაც ამ სკოლაში ვსწავლობდით. და ის მარშრუტიც, ანუ ეს ჩემი სკოლიდან ყოველთვის ბაქრაძის ქუჩით ავდიოდი, შემდგომ ჭოველიძეზე, ველინსკით ავდიოდი, მე სახში გოგებაშვილზე. და ეს საკითხები და ეს პრობლემები, რომელზეც ახლა ბატონმა სერგომ ისაუბრა, არის კარგად დავიწყებული ძველი პრობლემები. 90-იან წლებში ნამდვილად არ იყო იქ არც მანდატორი სამსახური და არც კამერები და ასეთი სტანდარტები უსაფრთხოების, რომლის საშუალებას დღეს უკვე გვაქვს. მაგრამ მინდა გითხრათ და საზოგადოებამაც მინდა იცოდეს, რომ ჩვეულებრივი ამბავი იყო, როგორც ჩაგვრა ბულინგი სისტემატური ხასიათის, ისე ცივი იარაღის ტარება და მისი გამოყენება, მათ შორის სკოლაში. ამავე დროს ხაზგასმელია ისიც, რომ სკოლის ადმინისტრაცია არ იყო არც მაშინ მოწოდების სიმაღლეზე, პრინციპში მთლიანად სახელმწიფო ინსტიტუტების სრული ეროზია და სერიოზული კრიზისი იყო ყველა მიმართულებით, მათ შორის სამართალდამცავ სისტემაში. რაც შეეხება ვითარებას, რომელიც გვაქვს უსაფრთხოების თვალსაზრისით, რაც მე როგორც კომისიის წევრმა დავასკვენი საქმის მასალების შესწავლის შედეგად და ახსნა გამარტოების მიღების შედეგად. პირველი პრობლემა გახლავთ ის, რომ სკოლაში არიან ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ბულერები, ანუ სისტემატურად ვინც ჩაგრავს სკოლის სხვა მოსწავლეებს, ესეთი პირები და ამ პირების მიმართ ადმინისტრაცია ვერ ახერხებს ეფექტური პრევენციული ზომების გატარებას, რომ აღარ განმეორდეს ამგვარი შემთხვევა. და ეს მთლიანად ხელს უშლის ერთის მხრივ სასწავლო პროცესს და მეორეს მხრივ წარმოადგენს სკოლაში ყოფი წესიერი მოსწავლეებისთვის საშინელ დისკომფორტს, რომლებიც განიცდიან რეგულარულად
ასეთი ტიპის წნეხს და ჩაგვრას. და როდესაც სახელმწიფო ანუ ამ შემთხვევაში სკოლა და მისი ადმინისტრაცია თუ მანატური სამსახური რეაგირებას ვერ ახდენს, ეს ქმნის განცდას სკოლაში, რომ ესე იგი, ანუ არაფერს აზრი არ აქვს, ესე იგი ამ მდგომარეობას უნდა შევეგუოთ, ესე იგი ეს არის ნორმა და რაც არის ძალიან დასაფიქრებელი და ჩვენ გვაქვს სერიოზული ზომები გადაწყვეტილი ამ სიტუაციის შესაძლებლად, რომ სკოლაში არსებობდეს რეალური ბერკეტები, გარკვეული პრევენციული ზომები, რომ ჩაგვრას და ბულინგს არ კონდეს დამკვიდრებული პრაქტიკის სახე. მეორე პრობლემა, რომელიც გამოვლინდა, ეს ეხება იმას, რომ ბავშვები მოზარდების დიდი ნაწილი არ იყო გულწრფელი, არ თანამშრომლობდა გამოძიებასთან, დაფიქსირდა არაერთი შემთხვევა, როდესაც ახსნა გამარტების პროცესი არ იყო სრული და ინფორმაციას, რომელსაც გვაწვდიდნენ, არ იყო სიმართლესთან შესაბამისი და ესეც არის სერიოზული პრობლემა, როგორც ერთის მხრივ სამოქალაქო განათლების და მეორეს მხრივ შეიძლება მოზარდების ნაწილს არ აქვს იმედი, რომ სიმართლის თქმის შემთხვევაში მათ პრობლემები არ შეექმნებათ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. შემდეგი თემა, ახლა უკავშირდება უკვე უშუალოდ ამ ინციდენტმა რა დაგვანახა, ხო, ანუ სკოლის ადმინისტრაციამ და მანდატურებმა იციან, რომ ორი მოზარდი მე-11 კლასელი და ორი მოზარდი მე-9 კლასელი არიან პრობლემური მოსწავლეები, მათ ახასიათებთ პრობლემური ქცევა. მათ შორის ჩაგვრასა და ძალადობასთან დაკავშირებული. მიუხედავად იმისა, რომ ეს იციან, მიუხედავად იმისა, რომ ინციდენტს აფიქსირებენ, ანუ გაიგეს, რომ იმ დღეს ამ პრობლემურ ბავშვებს მოუვიდათ შელაპარაკება, შემდგომ აფიქსირებენ აი ამ პრობლემური ბავშვების, ანუ უკვე კონფლიქტში მყოფი პრობლემური ბავშვების შეკრება სკოლის წინ, აფიქსირებენ უცხო მოზარდების მოსვლას და აფიქსირებენ, რომ ეს მოზარდები ერთად მიდიან იმ ადგილისკენ, სადაც ხშირად ხდება ხოლმე გარჩევები და ჩხუბები, ეგრეთ წოდებული ნანგრევებისკენ. მიუხედავად ამისა, მაინც არ რეკავენ პოლიციაში. თავისთავად ის, რომ ბავშვებს რაღაც ადგილი აქვს, სადაც ესე იგი გარჩევების და შეკრებების ადგილია, ესეც შემაშფოთებელია და ესეც ხას უსვამს იმაზე, რომ ადასტურებს იმას, რომ რეალურად არ არის უსაფრთხოების საკითხები სკოლაში მოწოდების სიმაღლეზე. საზოგადოება უნდა იცოდეს, რომ ამგვარი ტიპის ინციდენტები არ მოხდება, ან მოხდება გაცილებით ნაკლები, იმ შემთხვევაში თუ კი სკოლის ადმინისტრაცია იქნება მოწოდების სიმაღლეზე. იმ შემთხვევაში თუ კი კონფლიქტებს და სისტემატურ ჩაგვრას დახვდება ადეკვატური შესაბამისი ნაბიჯებით ადმინისტრაცია და მანატური სამსახური, მოხდება რეფერირება, მოხდება ფსიქოლოგის ჩართვა, მოხდება გარკვეულ შემთხვევებში უფრო ადეკვატური, უფრო სერიოზული სანქციების გამოყენება, იმისთვის რომ მოხდეს პრობლემური ქცევის კორექცია და მოზარდი დაუბრუნდეს ნორმალური განვითარებისას, რომ სკოლაში იყოს გარემო, სადაც ბავშვები შეძლებენ რომ ისწავლონ. და ამავე დროს მანდატური სამსახური, როდესაც ჩვენ სერიოზული პრობლემები დავაფიქსირებთ, კამერასთან თუ არავინ არ იჯდება, სკოლის პერიმეტრს თუ არავინ არ გააკონტროლებს და აი ამ ფოტოს ეხლა რო უყურებს ეხლა მთელი საზოგადოება, ხო? აი ამ ხელა რაოდენობა ბავშვების ორგანიზებულად რომ მიემართებიან საქმის გასარჩევად, ამაზე რეაგირებას თუ არ მოახდენ, მე შევლენს რაღაც ეზოში და როგორც დამთავრდა ეს ამბავი ყველამ კარგად ნახეთ. მოკლედ რომ თქვა ეს პრობლემები, რომელიც 51 სკოლაში დაფიქსირდა, ახალი არ არის. ამ პრობლემებს ჭირდება სერიოზული ყურადღების მიქცევა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ
გვიყურებენ, მათ შორის 51 სკოლის მოსწავლეებიც. ბავშვები, რომლებიც ფიქრობენ, რომ აი ეხლა რაღაც აზრი ექნება, რამე შეიცვლება თუ არ შეიცვლება. ისევ იგივე იქნება, ანუ ის ჩაგვრელი ბავშვები ისევ დაუსჯელად და ისევ ყველანაირი რეაგირების გარეშე გაანაგრძობენ ჩაგვრას თუ არა. მანდატური სამსახურის უნდა მოერიდონ და მათთან დაკავშირებით აი ეს ახლა აქ ხდება, ხო, ეს პრაქტიკულად, ანუ მანდატურების თვალწინ ხდება, ხო? ეს ნიშნავს, რომ საერთოდ არანაირი რიდი, არანაირი პატივისცემაც არ არის, ხო, ამ სტრუქტურის მიმართ, ხო? ამიტომ ამ კომისიამ რა საკითხების დაადგინა, ჩვენ ის კი არ უნდა გავაკეთოთ, რომ აი დარღვევები დავადგინეთ და ამ დარღვევებზე ვიღაცები დაისაჯონ, რაღაც. ეს არ არის ჩვენი მთავარი მიზანი. არ არის მთავარი მიზანი. მთავარი მიზანი არის ის, რომ ეს რეალობა შევცვალოთ, რომელიც არის არა მხოლოდ 51 სკოლაში, არამედ სხვა სკოლებშიც. აქ რაც იყო პირველი ექსპერიმენტული სტატისტიკა, ის ძალიან შემაშფოთებელია, წლიდან წლამდე ზრდადი და არა მხოლოდ ზრდადი ეხლა თქვა 5-10%-ით ან სტატისტიკური სთომილების ფარგლებში კი არ ხდება ზრდა. გაორმაგება ხდება, გასამაგება ხდება სერიოზული დარღვევების. ამიტომ მაქსიმალური ყურადღება უნდა მიაპყროს პარლამენტმა და განათლების სამინისტრომ და ჩვენი კომისია ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ შევთავაზოთ სამინისტროს კონკრეტული ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგას ამ ვითარების გამოსასწორებლად. რაც შეეხება კონკრეტული პირებისთვის პასუხისმგებლობის დაკისრებას, ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ ქმედებებსა თუ უმოქმედობებს მოყვება მძიმე შედეგები და ამ მძიმე შედეგებზე შემდგომ აუცილებელია რომ დადგეს პასუხისმგებლობა. სხვანაირად არავის არ ექნება ის რიდი რომ კანონი უნდა დაიცვას, გაცემული ბრძანებები უნდა შეასრულოს და იზრუნოს რეალურად სკოლაში ბავშვების უსაფრთხოებაზე. ანუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი შვილები ერთი სწავლობდნენ სკოლაში, იღებდნენ თანამედროვეობის შესაბამის განათლებას და ცოდნას, ამისთვის უშვებთ სკოლაში, ხო ბავშვებს. და ამ დროს გამოდის, რომ პირველად საკითხები არ არის სკოლებში მოგვარებული. ამ დროს არ ვიცით, რომ ბავშვები განიცდიან თუ არა რეგულარულ ჩაგვრას და ბულინგს, ამ დროს არ ვიცით, რომ დადიან თუ არა ცივი იარაღით თუ სხვა აკრძალული საგნებით, არჩევენ თუ არა საქმეებს და ამისთვის სპეციალური ადგილები აქვს თუ არა გამოყოფილი და რა ხდება იმ შემთხვევაში, როცა დანებით შეიკრიბებიან და ერთმანეთი დასახოცად 35 მოსწავლე წავა. ანუ ეს არ ვიცით თურმე. აქ რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ, ხო? ეს არის პრობლემა, რომელიც ჩემი აზრით არანაკლებ მნიშვნელოვანია, ვიდრე ის პრობლემები, რომელიც კომისიამ გამოძიებასა და პროკურატურაში დააფიქსირა და ამ პრობლემებს ჭირდება გაერთიანებული ძალისხმევით, პარტიული კუთვნილების მიუხედავად, მთელი საზოგადოების დარაზმვა და ერთობლივი კოორდინირებული მოქმედებები. მადლობა ბატონო ოთარ. მე დავამატებ რამდენიმე სიტყვას თქვენს გამოსვლას. მე მინდა პირდაპირ უთხრა საზოგადოებას, რომ როდესაც ის რიცხვები ვნახე, რომელიც ჩვენ გამოვითხოვეთ შესაბამისი სტრუქტურებისგან, რიცხვები, რომელიც ეხება მდგომარეობას სკოლებში უსაფრთხოების კუთხით. გულწრფელად გეტყვით, რომ ვიყავი ძალიან გავკირვებულიც და შეძუწუნებულიც, გამომდინარე იქიდან, რომ აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ რაღაც მცირდება დარღვევების რაოდენობა, მდგომარეობა უმჯობესდება. საუბარია იმაზე, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში არის მკვეთრი ზრდა, ანუ მკვეთრი გაუარესება და ეს არ არის უბრალოდ სტატისტიკა. ეს არის პირდაპირ სარკე იმისა, თუ რა მდგომარეობა არის დღეს სამწუხაროდ სასკოლო საზოგადოებაში. ჩვენ აქ საუბრობთ ბუნებრივია 51 სკოლაზე, სადაც ეს ტრაგედია დაიწყო და 51 სკოლის 2 მოსწავლე შეეწირა. მაგრამ მე არ მინდა ისეთი შაბეჭდილება დარჩეს ვინმეს, რომ ჩვენ ან სკოლის დემონიზებას ვახდენთ და ან მარტო ამ სკოლაში ეს პრობლემები. ამ სკოლაში არსებული პრობლემები არის უბრალოდ სარკე გამოხატულება ქვეყანაში არსებული მდგომარეობის. და მე რამდენიმე რიცხვს მინდა დაუბრუნდე უკან და საზოგადოებას უკეთ აუხსნა, რაზე საუბრობდა რამდენიმე წუთი წინ ბატონი ოთარი და მანამდე ბატონი სერგო.
მოსწავლეზე ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები 2015-16 აკადემიური წლიდან 2017-18 წლამდე გაიზარდა 42%-ით. ეს არის შემაშფოთებელი სტატისტიკა. ეს არ არის სტატისტიკა, რომელიც როგორც ბატონო მოთანხმდა წეგან რაღაც 2-3%-იანი და სტატისტიკური სთომილების ფარგლებში ზრდა არის. არაფერს ვამბობ შემცირებაზე. 42%-იანი ზრდა არის შემაშფოთებელი სტატისტიკა და სამწუხაროა, რომ ამაზე არ არის რეაგირება. ჩვენ და ის სკოლები, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, არის პირდაპირ გამოხატული აი ამ სტატისტიკის. მაგალითად, პირველ ექსპერიმენტული შემთხვევაში განსხვავებით ამ 42%-იანი ამოვარდნა არის და 370%-იანი ზრდა არის. ანუ, კარგად რომ გავაანალიზოთ ეს რიცხვები, მივხვდებით, რომ ერთ-ერთ სკოლაში 42%-იანი და ქვეყანაში უკვე პრობლემა არის, მაგრამ სადღაც არის აქედან კატასტროფული ამოვარდნა, იმდენად გაუარესებული არის უსაფრთხოების მდგომარეობა და აქ არის საუბარი ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები ერთი მოსწავლიდან მეორე მოსწავლის მიმართ. რაც შეეხება აკრძალული ნივთების ამოღებას. აკრძალული ნივთების ამოღება ქვეყნის მასშტაბით არის გაზრდილი 35% სკოლებში. ესეც შემაშფოთებელი სტატისტიკა. ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად დაუსჯელობის განცდა არსებობს მოსწავლეებში, რომ მათ ნივთები, რომლებიც სკოლაში არის აკრძალული, შეუძლიათ ატარონ ისე როგორც სურთ. და არათუ შემცირებაა და ამ მხრივ რაიმე ძალისხმევები ჩანს 35%-იანი გაზრდა ფიქსირდება. იგივე სიტუაციაა გაპარვასთან დაკავშირებით. გაპარვასთან დაკავშირებით არის 28%-იანი ზრდა ქვეყნის მასშტაბით ბოლო 2 წლის განმავლობაში, ანუ 15-16 და 17-18 წლამდე. და აქაც სხვადასხვა პირველი ექსპერიმენტული სკოლა არის ამოვარდნილი და 133%-იანი ზრდა აქვს, ანუ 5-ჯერ უფრო მეტი არის, ვიდრე ეს არის საშუალო სტატისტიკური ქვეყანაში. და სხვადასხვა მინდა ამასაც ხაზი გაუსვა. ერთ-ერთი პრობლემა ამ ინციდენტის, ამ ტრაგედიისა ისიც იყო, რომ ნაწილი ბავშვების, რომლებიც იქ მივიდნენ მე საქმის გასარჩევად, იმ დღეს სკოლაში არ იყვნენ საერთოდ. და არ იყვნენ საერთოდ, იმიტომ რომ მათ შორის ერთს საკონტროლო ქონდა და არ უნდოდა ამის დაწერა და პრობლემა არ არის თუ არ მივა საკონტროლოს არ დაწერს. მეორეს რაღაც სხვა მიზეზი ქონდა. ჯანმრთელობა და რაღაც ესეთი საკითხების გამო კი არ იყვნენ, ამ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების, ან რაღაც საპატიო მიზეზების გამო უბრალოდ არ წავიდნენ და ეს არის ნორმა. და ამას მოყვა მე ის რომ ის ვინ სკოლაში არ იყო წავიდა საქმის გასარჩევად და დამთავრდა მე ესეთი ტრაგედიით რომელიც ჩვენ ვნახეთ. და იგივე ეხება სხვადასხვა ზოგადების ჩაშლას ბატონმა სერგომ აქ ისაუბრა. და აქაც სტატისტიკა რომ ვნახოთ, ბოლო 2 წლის განმავლობაში სტატისტიკა არის გაზრდილი 45%-ით. და კი აქაც პირველ ექსპერიმენტულში ამოვარდნა არის 340%-იანი ზრდა არის. მაგრამ ამასაც რო თავი დავანებოთ, 45%-იანი და გაკვეთილების ჩაშლის ბოლო 2 წლის განმავლობაში არის უბრალოდ კატასტროფული სტატისტიკა. და ჩვენ ახლა შეგვიძლია გვისაუბროთ ბევრი პოლიტიკოსებმა, კანონმდებლებმა, რომ აი რამხელა ტრაგედია მოხდა ხორავაცხოვსკაზე და რა უნდა გამოსწორდეს იმისთვის, რომ დაისაჯონ დანაშაულები, რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ის ვინც გამოძიება გაამრუდა მიეცეს პასუხისმგებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს სტატისტიკა თუ არ გამოსწორდა, ასეთი ფაქტები ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ იქნება კიდე მრავლად. და ამიტომ პირველი რიგის ამოცანა ბატონოთან სრულიად ვეთანხმები მე ამაში, არის ის, რომ შესაბამისმა ორგანოებმა, რომლებიც ამაზე არიან პასუხისმგებელი, ეს არის პირველ რიგში მთავრობა ბუნებრივია, მაგრამ კონკრეტულად ეს არის განათლების, მეცნიერების, სპორტის სამინისტრო და ეს არის ასევე შესაბამისი კომიტეტი პარლამენტის ფარგლებში, რომ აი ამ პრობლემას მიაქციოს ყურადღება და შესაბამისი ზომები მიიღოს ამ სტატისტიკის გასაუმჯობესებლად. ოღონდ რა თქმა უნდა, სტატისტიკის გაუმჯობესება შეიძლება რიცხვების დაწერით და გაყალბებით და ასევე შეიძლება კონკრეტული ქმედითი ზომების გატარებით და ნაბიჯების გადადგმით. ის სიტუაცია, რომელიც 90-იან წლებში იყო და ბატონი ოთარი თვითონ შეეცრო 51 სკოლაში და ჩვენ ყველანი შევესწარით სხვა სკოლებში, რომლებშიც ვსწავლობდით, ხო? ის სიტუაცია რადიკალურად გამოსწორდა შემდეგ ყველას კარგად გვახსოვს, რომ ის პრობლემები, რომელიც 90-იან წლებში სკოლაში არსებობდა, ერთმანეთს ხალხი დანები და ავტომატები დადებდნენ, ეს მე აღარ იყო, იმიტომ რომ გამოსწორდა ქმედითი ზომების მიღების შედეგად. ჩვენ თუ ახლა ვხედავთ, რომ ბოლო წლებში არის ესკალაცია ამ მდგომარეობის და გაუარესება და ამაზე არაფერს არ ვიზამთ და აქ რა თქმა უნდა პოლიტიკური სხვაობა და პოლიტიკური განსხვავებები და განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრება არაფერს შუაში არ არის. ყველანი ერთად. მაშინ ვიქნებით პასუხისმგებელი ყველა ჩვენგანი მომავალში განვითარებულ ასეთ უბედურებებს. ამიტომ მე მინდა ეს რო გამოვიყენო და მოწოდება გავაკეთო კიდევ ერთი როგორც ამ კომისიის ყველა წევრის მიმართ, მათ შორის მათ მიმართ, ვინც აქ არის მყოფებიან ამ მნიშვნელოვანი საკითხის განხილვის დროს, ისე მთლიანად ხელისუფლების მიმართ, რომ განსაკუთრებით ამ სტატისტიკას მოეყროს სერიოზულად და გააცნობიეროს, რომ ეს არის უფრო დიდი პრობლემა, ვიდრე შეიძლება ერთი შეხედვით რაღაც რიცხვების ზრდით ჩანდეს. ეს არის პრობლემა, რომელიც პირდაპირ
აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ და საფრთხეს უქმნის ჩვენი შვილების მომავალს. ამაზე უფრო მნიშვნელოვანი მე არ მგონია, რომ რაიმე იყოს ამ საკითხის განხილვის პროცესში. ბატონო ხატნა ის. მადლობა ბატონ სერგი. იცით, მთელი ამ 3 თვის განმავლობაში რაც ეს კომისია შეიქმნა და რაც მე ამ კომისიის წევრი ვარ, ძალიან ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, მაშინ როდესაც ვისმენდი კონკრეტული ადამიანების პასუხებს შეკითხვებზე, მაშინ როდესაც ვეცნობოდი მასალებს, ბევრჯერ მქონდა ხოლმე ესეთი განცდა, რომ კონკრეტული ადამიანი, რომ კონკრეტულ მომენტში სხვანაირად მოქცეულიყო, ეს საშინელი ტრაგედია შეიძლება არ მომხდარიყო. და თქვენც ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს განცდა და ეს ემოცია ალბათ ბევრ შემთხვევაში გქონდა. დაწყებული იქნა რომ ვიღაცას გამოეჩინა მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა დამთავრებული იმით რომ თავისი სამსახურეობრივი მოვალეობა ჯერ უნდა შეესრულებინა. ყველაზე მეტი წილი ამ ასეთი დამოკიდებულებისა რომ ვიღაცას სხვანაირი საქციელი ჩაედინა არის სწორედ აი ამ სკოლის ნაწილში, იმიტომ რომ ბატონო სერგომ ცლად ილაპარაკა, მაგრამ ჩვენ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს რომ კონკრეტული თუნდაც ერთი ფაქტი ან მანდატურების მხრიდან სხვანაირი მოქცევა ან იმ დღეს დირექტორის მოვალეობის შემსრულებას რომ უბრალოდ ტელეფონზე ლაპარაკისთვის თავი დაენებებინა და სხვანაირი რეაქცია ჰქონდა როდესაც დაინახა 30 ბავშვი რომელიც შეკრებილია და ასე შემდეგ მასწავლებლების სხვანაირი დამოკიდებულება რომ მე რა რომ სამუშაო საათები დამთავრებული რომ ხედავ შენი მოსწავლეები ჯგუფურად სადღაც მიდიან სხვანაირი დამოკიდებულება ჰქონდეს აღარ ჩამოვთვლი მაგრამ ასეთი ფაქტები და ასეთი დამოკიდებულება სკოლის ნაწილში 1 დეკემბერს 51 იქნება თუ პირველი ექსპერიმენტული თუ სხვა სკოლები ამ მონაწილე ფიგურანტებიდან გამომდინარე დამოკიდებულება შეიძლებოდა ბევრი რამე შეეცვალა და ეს უბედურება და ეს საშინელი ტრაგედია არ მომხდარიყო. ამიტომ 10 მაგათ მიკვირს ბოლო 2 დღის განმავლობაში დამოკიდებულება რომელიც არის ჩვენი ოპონენტების მხრიდან რომ რა შუაშია სასკოლო პრობლემები საპარლამენტო დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობასთან და ის ჩემთვის სრულიად მიუღებელი და გაუგებარი არგუმენტები რომ რა საჭიროა ეს ნაწილი იყოს დასკვნაში ასახული დეტალურად და ვრცლად. ეს კომისია არის ამ ტრაგედიის და ამ უბედურების შემსწავლელი კომისია და შესწავლაში შედის არა მარტო ფაქტის შესწავლა, არამედ მიზეზების შესწავლად და რაც მთავარია, შესწავლაში შედის ასევე თავიდან აცილება მომავალში მსგავსი ტრაგედიის მოხდენისა. მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო და ძალიან კატეგორიული ვიყო სწორედ ამ მიმართებაში, რომ აუცილებელია ეს ნაწილი იყოს ძალიან დეტალურად ასახული დასკვნის საბოლოო ვერსიაში და აუცილებელია იყოს კონკრეტული რეკომენდაციები დაწყებული კონკრეტული სკოლის კონკრეტული პედაგოგებიდან დამთავრებული განათლების სისტემით. იმიტომ რომ სტატისტიკა რომელიც სერგომ წარმოადგინა ეს არ არის ჩვეულებრივი სტატისტიკა. ამას არ შეიძლება შევხედოთ როგორც ციფრებს. როდესაც საუბარი არის ჩაგვრის რაღაც ათასობით რაოდენობა შემთხვევაზე ეს არის და კონფლიქტის რამდენიმე ათეულობით პროცენტი თქვენ თქვით ახლა ბატონ სერგი ზრდაზე წლების განმავლობაში ეს არის ამდენი მოზარდის, ამდენი მოსწავლის კონკრეტული ტრაგედია, კონკრეტული პრობლემა და ის რომ შედეგი შეიძლება იყოს სხვანაირი, ეს იმას არნიშნავს, რომ ეს ბავშვი არ არის ტრავმირებული და ეს შემდეგ მის მომავალ ცხოვრებაზე არ აისახება. შეიძლება უფრო მეტად აისახებოდეს, უფრო მეტი რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის კატასტროფა. და კიდევ ერთი რამე. როდესაც აქ საუბარი იყო სტატისტიკაზე, მე მინდა ყველამ ძალიან კარგად გააცნობიეროს და ამას არ შეხედოს როგორც რაღაცა უბრალო ციფრს. ეს არის თითოეული ჩვენთაგანი შვილების, ახლობლების, ჩვენი ოჯახის წევრების, კონკრეტული ადამიანების, კონკრეტული მოზარდების პოტენციური პრობლემის წინაშე, შესაძლო პრობლემის წინაშე დაყენების საშუალება. აი 2452 შემთხვევა ერთი სასწავლო წლის განმავლობაში აკრძალული ნივთების სკოლაში შეტანისა, მე მესმის რომ ყველა შემთხვევაში არ არის ცივი იარაღი, მაგრამ სულ 10% იყოს, ხო აქედან. ეს არის ამდენი პოტენციური შესაძლო დაჭრა ან მკვლელობა. არ შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ მხოლოდ ციფრების დონეზე, არ შეიძლება ამაზე რეაქცია ჰქონდეს, რომ ამდენი პროცენტი გაიზარდა თუ იმდენი პროცენტი გაიზარდა. რეაქცია უნდა იყოს ერთადერთი. არ შეიძლება სკოლაში იყოს ესეთი მდგომარეობა.
და ამისთვის თქვენ ბრძანეთ და მე აუცილებლად უნდა გავიმეორო. განათლების სამინისტროს ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არაფერი არ აქვს. მესმის გასაგებია რომ სკოლის მთავარი ფუნქცია რომ განათლება მისცეს, მაგრამ განათლება უნდა მისცეს ადამიანს ნორმალურ გარემოში, როდესაც ბავშვს არ ეშინია სკოლაში მისვლა, როდესაც ბავშვს არ ეზიზღება სკოლაში მისვლა და როდესაც აქვს მოზარდს იმის განცდა, რომ ეს არის ის ადგილი, სადაც ის თავის მეგობრებთან, თავის ახლობლებთან მიდის და არა პოტენციურ მტრებთან, რომელსაც ყოველ წამში და ყოველ წუთში მათი მხრიდან შეიძლება რაღაცას ელოდეს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია განათლების სამინისტროსი და რა თქმა უნდა, ამას ჭირდება სათანადო ცვლილება. მანდატურებზე აღარ ვისაუბრებ, ყველამ კარგად ვიცით, თუ საკანონმდებლო დონის ცვლილებები განხორციელდა ამასთან დაკავშირებით, თუ ისე იქნება, როგორც ჩვენ აქ ვისმენდით, რომ მანდატური ემორჩილება თავის სამსახურს დირექტორის მოადგილეს, არა აქვს უფლება, ან დირექტორს არა აქვს უფლება. ეს თუ ასე გაგრძელდა, იგივე პრობლემები იქნება, საერთოდ მაშინ ამ ინსტიტუტის არსებობასაც არ აქვს მნიშვნელობა, ის დარჩება. მე ვიცი ძალიან კარგად, ცოტა გამიგზავნა, მაგრამ აუცილებლად მინდა ვთქვა. მე ვიცი მოსწავლეების დამოკიდებულება მანდატურის სამსახურის მიმართ. მანდატურის სამსახურს ისინი უყურებენ როგორც მოწინააღმდეგეებს, როგორც მტრებს და ეს არის მთავარი რაც უნდა შეიცვალოს. ერთ-ერთი მთავარი რაც უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ სკოლაში ბავშვის უსაფრთხოება არის გარანტი იმისა, რომ ესეთი საშინელი ტრაგედია არ შეიძლება მოხდეს და აღარ მოხდება. ამიტომ ჩემი დამოკიდებულება არის ძალიან კატეგორიული, რომ დასკვნის საბოლოო ვერსიაში ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იყოს ასახული და აუცილებლად უნდა იყოს ასახული კონკრეტული რეკომენდაციებით, კონკრეტული სახელებით და გვარებით და კონკრეტული თუნდაც საკანონმდებლო ცვლილებების არსებობის აუცილებლობით. მადლობთ. დიდი მადლობა, ხალხო მოხატნათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა აუცილებლად იქნება დასკვნაში ასახული. ჩვენ ხვალ და ზეგ უკვე ვისაუბრებთ კონკრეტულ დარღვევებზე, რომელიც იქნა გამოვლენილი, მათ შორის არა მარტო შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის ქმედებებში და ზეგ გვექნება საუბარი, ანუ სამშაბათს უკვე კონკრეტულად რეკომენდაციებზე და მათ შორის რეკომენდაციების ძალიან დიდი ნაწილი არის მიმართული სწორედ ამ პრობლემის აღმოფხვისაკენ, როგორც განათლების სამინისტროზე იქნება მიმართული, ისე სხვა შესაბამის უწყებებზე. ბატონო ირაკლი, შემდეგ ბატონო მამუკა. მე ძალიან მოკლედ მინდა შევეხო ერთ ასპექტს, რომელზედაც სერგომ უკვე ისაუბრა. პრინციპში შემთხვევა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ და 2017 წლის 1 დეკემბერს სკოლაში განვითარებული მოვლენები ძალიან თვალსაჩინო ილუსტრაციაა, როგორ ღრმად წასული პრობლემები გვაქვს სკოლაში უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტობრივად მოსწავლე დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი სერიოზული ჩავარდნა სკოლაში მოსწავლის უსაფრთხოების დაცვის თვალსაზრისით და ამ თვალსაზრისით, როცა ჩვენ საუბრობთ, როგორ უნდა გამოსწორდეს და რა უნდა გამოსწორდეს, ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით გასაოცარია, რომ დღევანდელ დღემდე და ამაზე უკვე ითქვა მოხსენების გაკეთებისას, განათლების სამინისტროს არ შეუსწავლია რა მოხდა 2017 წლის 1 დეკემბერს სკოლაში, ვინ რომელმა რგოლმა ვერ შეასრულა თავისი მასზე კანონით დაკისრებული ვალდებულება, ხომ არ იყო ხარვეზი კანონმდებლობაში, ხომ არ იყო დატოვებული ვაკუუმი, რომლის შევსების შემთხვევაში შესაძლებელი გახდება მომავალში ასეთი ტიპის ძალიან ტრაგიკული შემთხვევების და სხვა ტიპის შემთხვევებისაც, ასე ვთქვათ, პრევენცია, ხომ არ არის ასე ვთქვათ, გამოსასწორებელი ან კონკრეტული ინსტრუქციები მისაცემი სკოლის დირექციაზე, მანდატურებზე, რომელიც მომავალში თავიდან აგვარიდებს, არ კიდევ ერთი ხაზგასმას, არა ასეთ მძიმე ტრაგიკულ შემთხვევებს, არამედ უბრალო ჩაგვასაც კი მოსწავლის სკოლაში. ამის ნაცვლად ჩვენ უყურებთ განათლების სამინისტროს ძალიან გულგრილ დამოკიდებულებას ამ ფაქტისადმი და სხვანაირად შეუძლებელია შეფასდეს ეს და ეს უკვე ნამდვილად გვაფიქრებინებს, რომ დიახ, ამ სტატისტიკაში დღევანდელი განათლების სამინისტრო სამწუხაროდ ხედავს ხოლმე ძალიან რიცხვებს და ამ რიცხვების უკან ის ვერ ხედავს კონკრეტულ დაჩაგრულ მოსწავლეებს თუ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პრობლემებს სკოლაში აღარ ვისაუბრებ ისეთ მძიმე ტრაგიკულ შემთხვევაზე, რომელსაც 2017 წლის 1 დეკემბერს ჰქონდა ადგილი. ახსნა, რომელიც ჩვენ მივიღეთ განათლების სამინისტროსგან, რომ მათ დღემდე არ შეუსწავლია და არ გაუანალიზებიათ რა მოხდა 2017 წლის 1 დეკემბერს სასკოლო სისტემაში, მხოლოდ იმის გამო, რომ პარალელურად მიმდინარეობდა გამოძიება, რომელიც საერთოდ არ სწავლობს
სკოლის შიგნით რა მოხდა და ვინ ვერ შეასრულა თავისი ფუნქცია, არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ თვალსაჩინო ხაზგასმა იმის, რომ განათლების სამინისტრო უბრალოდ არ მოინდომა საფუძვლიანად მიდგომოდა ამ საკითხს, უბრალოდ არ მოინდომა გაეაზრებინა ის ძალიან მძიმე პრობლემა, რომლის შედეგიც იყო ასეთი, ასე ვთქვათ, ტრაგიკული 1 დეკემბერს. ამიტომ, რა თქმა უნდა, როდესაც ბატონი სერგი საუბრობდა, რომ ჩვენ რეკომენდაციები გვექნება წარდგენილი საზოგადოების მიმართ ამ კონკრეტული მიმართებით, განათლების ახალი მინისტრისთვის ეს რეკომენდაციები და არა მხოლოდ ეს რეკომენდაციები, ეს პრობლემა ფართოდ, რა თქმა უნდა იყოს მისი მუშაობის პირველი ხარისხოვანი მნიშვნელობის საკითხი და იმედს გამოვთქვამ, რომ ეს ნამდვილად ასე იქნება, ხოლო ის სერიოზული ჩავარდნა განათლების სამინისტროსი, რომ თითქმის 1 წელი გადის და დღემდე არ არსებობს განათლების სამინისტროს დასკვნა მის სისტემაში არსებული ხარვეზების შესახებ, იქნება ძალიან სწრაფად გამოსწორებული. მადლობა. ბატონო მამუკა. მეც მოგესალმებით, მეც მინდა ძალიან მოკლედ ერთ ასპექტს შევეხო, აქ ძალიან მოცულობით და საინტერესო მასალები წარმოგვიდგინა ბატონმა სერგომ და ვისაუბრეთ პრაქტიკულად ყველა იმ ნაკლოვანებებზე და წარმოდგენილია ყველა ის ნაკლოვანებები, ვისაუბრეთ იმაზე, რომ მართლაც ყველას რომ შეესრულებინა თავისი მოვალეობა, დიდი ალბათობით არის დიდი პროცენტი და იყო დიდი პროცენტი და ხედავთ ამას, შესაძლებელი იქნებოდა ალბათ აგვეცილებინა ეს ტრაგედია. ჩემმა კოლეგამ ოთარიმ ისაუბრა იმაზე, რომ რამოდენიმე ათეული მოსწავლე მონაწილეობდა ამ კონფლიქტში, ერთ-ერთი სკოლის მოსწავლეები, რამოდენიმე სკოლის, მაგრამ ძირითადად 51 სკოლაზე სკოლის მოსწავლეები მონაწილეობდნენ ამ კონფლიქტში და ხაზი გაესვა იმას, რომ დიდი ალბათობით ეს არის სამოქალაქო განათლების პრობლემა, რომ შემდგომ ისინი გამოძიებასთან არ თანამშრომლობენ. აქ მინდა მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ დასკვნაში, საბოლოო დასკვნაში, რა თქმა უნდა, რეკომენდაციები იქნება ყველა მიმართულებით, შეიძლება არავის დასჯა არ იყოს ძირითადი მიზეზი და მიზანი უпростоრად, მაგრამ აუცილებლად ხაზი უნდა გაესვას, მე ვფიქრობ და აქცენტი გაკეთდეს იმაზე, რომ როდესაც განათლების, თუნდაც სამოქალაქო განათლების მიმცემი ერთ-ერთი წყარო არის სკოლა. ჩვენ საქმის მასალებში ხვდებით ისეთ მომენტს და არაერთი არის ესეთი მომენტი, რომ ორი მოწმე მაგალითად პრაქტიკულად იდენტურ ადგილას მყოფი ერთი აძლევს ჩვენებას და საკმაოდ ღირებულ ჩვენებას გამოძიებას და თანამშრომლობს გამოძიებასთან და მეორე იგივე ადგილას მყოფი პრაქტიკულად აქტიურად ჩართული და რაღაც ეტაპზე დამკვირვებელი და შემდგომ უშუალოდ მონაწილე და დამნახველი აი ამ კონფლიქტის სამწუხაროდ პედაგოგი სგან ჩვენება პრაქტიკულად არაფრის მომცემია. იგი ან ვერ ხედავს, ვერ შეამჩნია, ვერ დაინახა, ვერ ასახელებს გვარებს და სახელებს. სამართლებრივად შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს გასაგები იყოს, რომ ჩვენ ყველას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი უფლება, რომ მისცეს ჩვენება ან არ მისცეს, მაგრამ როდესაც პედაგოგი არ ცდილობს თანამშრომლობას გამოძიებასთან, მე მეჩვენება, რომ ეს ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემაა და სწორედ აქ უნდა ვეძებოთ მიზეზები, უნდობლობა არის ეს გამოძიებასთან თუ რა სხვა პრობლემასთან გვაქვს საქმე. ამის მიღმა ჩვენ მქონდა ფაქტები, რომ მეორე მესამე პირისგან მიღებული უკვე ტრაგედია მომხდარია და იმ პირველ დღეებში, პირველ საათებში მეორე მესამე პირისგან მიღებული ინფორმაციები აღმოჩნდა გამოძიებისათვის ღირებული და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ასე რომ ვთქვათ მომენტები მოვიძიეთ იმისათვის, რომ გამოძიება რაღაც მნიშვნელოვან ეტაპზე ეს
გახსნილიყო და მნიშვნელოვანი მომენტები დაგვენახა. სამწუხაროდ სკოლის ადმინისტრაცია, სკოლის პედკოლექტივი, მოკლედ მე ყოველ შემთხვევაში ეს მე რაც დავინახე, ჩემი მოსაზრება არის, რომ აქტიურად ამას იმიტომ საუბრობ, რომ აქტიურად არ ცდილობდა ჩართულიყო, აქტიურად არ ცდილობდა, რომ ერთია რომ წინასწარ შეეძლო რაღაც პრევენცია გაეტარებინა, მეორე უკვე სამწუხაროდ მომხდარი ტრაგედიის შემდგომი ეტაპი არის, როდესაც სკოლის ადმინისტრაციას მნიშვნელოვანი ადმინისტრაციასაც და პედკოლექტივის და ამ შემთხვევაში მაგალითის მიმცემები მაინც უნდა ყოფილიყვნენ მოსწავლეებისათვის, რომ მნიშვნელოვანი წვლილი შეეტანათ, რომ ეს საქმე დროულად გახსნილიყო, დროულად დასჯილიყო დამნაშავე და დროულად გაცემულიყო ყველა აი სამწუხაროდ 8-9 თვის განმავლობაში გაუცემელ კითხვებზე პასუხი. ამაზე მე ვფიქრობ, რომ ამაზეც უნდა გამახვილდეს ყურადღება და საბოლოო დასკვნაში ჩვენ საბოლოო დასკვნაში ამ მიმართულებით გარკვეული, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი შეფასებები აუცილებლად უნდა იყოს ასახული. მადლობა. ბატონო სერგო. აუცილებელია დავამატოთ რამოდენიმე ფაქტორი. ჩვენ კომისია იქნება და შეიქმნა მაშინ, როდესაც სახეზე არის და ვდგავართ იმ სამწუხარო და მძიმე ფაქტის წინაშე, რომ არის ორი გარდაცვლილი ახალგაზრდა, არიან დაჭრილები და არიან დამნაშავეები, მაგრამ ჩვენ ყველა ვაცნობიერებთ და ჩვენი გუნდი აცნობიერებს, რომ ფაქტობრივად სკოლის და საგანმანათლებლო სისტემა და შექმნილი ვითარება და გარკვეულწილად საფუძველია იმისა, რომ თქვათ, რომ დღეს ყველა არის დაზარალებული. ის ადამიანები გარდა კონკრეტული მსხვერპლისა, ყავს ადამიანები და ახალგაზრდები, რომლებიც არიან დღეს ციხეში. და ეს გზა იწყებოდა სკოლაში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ სკოლამ ვერ გააკეთა და სკოლას არ აქვს ბერკეტი და არ მუშაობს სისტემა, რომელიც პრევენციას მოახდენდა ასეთი ვითარების. თითოეული დამნაშავე და თითოეული დღეს დამნაშავე აქვს გავლილი გზა და ისინი ერთ დღეს არ მოხდარა, ხო ჩვენ ნახეთ სტატისტიკა, ნახეთ გამოვითხოვეთ მასალები და ყველასთან მიმართებაში არის გარკვეული პრობლემური სიტუაცია და მაშინ, როდესაც სკოლა და ასევე ოჯახი აღმოაჩენს, რომ იარაღი არის ახალ ბავშვის და მოსწავლის, მოზარდის საყვარელი სათამაშო იარაღი აქ ყველანი ვარ დამნაშავეები. ის რომ არ მუშაობს მართლაც სისტემა, ანტიბულინგური სისტემა, ის რომ ჩვენ ვითმენთ იმას, რომ ერთი მხრივ ძალიან ბევრი ჩვენი შვილები არიან ჩაგრულები და ვიღაცები ჩაგრას ახორციელებენ, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ის ვინც ჩაგრავს, ისიც არის მსხვერპლი. მიმის მდგომარეობა მოითხოვს ძალიან ყისიერ შესწავლას და იმიტომ რომ შესაძლოა ეს არის გამოწვეული იქიდან, რომ ის იზრდება ან არის აგრესიულ გარემოში ან გარკვეული სერიოზული პრობლემა აქვს. ამ მიმართულებით აუცილებელია უბრალოდ რომ დაიწყოს ანტიბულინგური ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, ის რომ აუცილებელი არის მოხდეს შესწავლა მოწინავე ქვეყნების მაგალითზე. გარდა ამისა, ჩვენ დღეს საუბრობთ იმაზე, რომ კონკრეტული მასწავლებელი, დირექტორი, დირექტორის მოადგილე და სხვები ან იგივე მანდატური არის ჯეროვნად არ შეასრულა თავისი მოვალეობა, მაგრამ აქაც დამნაშავე გარკვეულწილად არის სისტემა. სისტემამ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ რასაკვირველია ვისაუბრებთ კონკრეტული პირების პასუხისგებლობაზე, მაგრამ სისტემამ ვერ დაიცვა ვერც ეს ადამიანები. ვერ დაიცვა ვერც ერთი მანდატური, რომელმაც იმ დღეს ჯეროვნად ვერ შეასრულა თავისი მოვალეობა, რადგან მათ ადგილზე არ ყავდათ ფუნქციების განმანაწილებელი, არ ყავდათ კონკრეტული მაკონტროლებელი ამ ადგილზე და ის რომ მათ უნდა გაერკვიათ, ვინსად უნდა დამდგარიყო, ეს არის სისტემის ბრალი და თუ ჩვენ დღეს ვთხოვთ მათ პასუხს იმაზე, რომ რაღაცა არ შეასრულეს, ჩვენ უნდა ვაცნობიერებდეთ იმ მათ პასუხისგებლობას, ვინც ამ სისტემას ქმნიდა. ის რომ დღეს შეიძლება და მოეთხოვება პასუხისგებლობა როგორც კონკრეტულ
დირექციას, სკოლის ადმინისტრაციას. დიახ, ეს მათი გარკვეულწილად პასუხისგებლობა იყო, მაგრამ ჩვენ უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ სისტემამ ისინი ვერ დაიცვა, რადგან დღეს წერია კანონში, რომ სკოლის დირექტორი და სკოლის ადმინისტრაცია მათზე პასუხისგებლობა უსაფრთხოების არ არის ჯეროვნად შესრულებული. ის რომ მასწავლებლები ზოგიერთ შემთხვევაში ასე ვთქვათ, არასრულებენ თავის მოვალეობას და ჩვენ ნახეთ, როდესაც რამდენი მასწავლებელი უბრალოდ არც ატყობინებს და ანუ არ იქცევა ადეკვატურად კონკრეტულ სიტუაციაში, ესეც არის იმის გამოხატულება, რომ იგივე მანდატურები, მასწავლებლები და დირექცია, ადმინისტრაცია არ არიან ერთიანი გუნდი და ისინი არ მუშაობენ როგორც ერთიანი ორგანიზმი. სამწუხაროდ ჩვენ დღეს გვიწევს საუბარი დამნაშავეებზე, კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა, როდესაც დღეს ჩვენ ყავს ორი გარდაცვლილი ადამიანი, როდესაც არიან დაჭრილები და ყავს მსხვერპლი, მაგრამ ფაქტობრივად ჩვენ ისინი ვინც ვართ პოლიტიკაში, უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ არც ერთი ეს ადამიანი, როგორც მსხვერპლი, ისე დამნაშავე, ჩვენ არ გავაკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ დაგვეცვა ეს ადამიანები. მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ბოლოსკენ წავიდეთ, ასე ვთქვათ, დღევანდელი სხდომის. დღეს წარმოდგენილი იქნა სხდომაზე კომისიის დასკვნის და რეკომენდაციების პროექტის ის ნაწილი, რომელიც ეხება სკოლაში არსებულ უსაფრთხოების მდგომარეობას. დიდი მადლობა ბატონო სერგო ამ ნაწილის წარმოდგენისთვის. ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ თემას, როდესაც ვისაუბრებთ რეკომენდაციებთან დაკავშირებით და ეს მოხდება სამშაბათს. მე მინდა მოკლედ შევაჯამო, რადგან დღეს იყო საუბარი და 5 მთავარი, ასე ვთქვათ, მიმართულება თუ მიგნება, რაც იქნა გამოკვლეული და გამოკვეთილი კომისიის მიერ ამ თემასთან დაკავშირებით, კერძოდ კი სკოლების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. პირველი ინციდენტი დაიწყო სკოლაში, 51 სკოლაში საპირფარეშოში, შემდეგ გაგრძელდა სკოლის ტერიტორიაზე, შემდეგ ამას მოჰყვა სხვა მოზარდების მოსვლა სხვა სკოლიდან, შემდეგ გაგრძელდა სკოლის პერიმეტრის ირგვლივ, ასე ვთქვათ, მოხდა გადასვლა ერთ-ერთ ადგილზე, სადაც ხდებოდა ხოლმე რეგულარულად საქმეების გარჩევა ეგრეთ წოდებულ ნანგრევებზე და შემდეგ ეს ბავშვები გაემართნენ ხორავას ქუჩისკენ, სადაც მოხდა ის ტრაგედია, რომელიც ჩვენ უკვე ყველამ კარგად ვიცით, რაც მოხდა და როგორც დასრულდა. ეს პირველი. მეორე, ეს გამოვლინება, ეს კონფლიქტი არის გამოვლინება იმისა, თუ რაც ხდება ზოგადად დღეს სამწუხაროდ სკოლებში. ეს არის გაზრდილი აგრესიული ფონი, ეს არის გაზრდილი რაოდენობა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფებისა მოსწავლეებს შორის, ეს არის გაზრდილი რაოდენობა ჩაგვისა და ბულინგის შემთხვევებისა, ეს არის გაზრდილი რაოდენობა იარაღის ტარების, ასევე აკრძალული ნივთების შეტანისა სკოლაში, ისევე როგორც სკოლიდან გაპარვის და გაკვეთილების ჩაშლის მცდელობისა. ამასთან დაკავშირებით არის შემაშფოთებელი სტატისტიკა, რომელიც ცნობილი არის განათლების სამინისტროსთვის, ხელისუფლებისთვის და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუყენება იმ ზოგადად გაზრდილი აგრესიული ფონისა და სკოლაში გაუარესებული უსაფრთხოების მდგომარეობისა. მესამე, ამ ინციდენტის პრევენცია შეიძლებოდა, რომ სკოლის ადმინისტრაციას და მანდატურებს ჯეროვნად შეესრულებიან თავიანთი როლი, რომ ყოფილიყო სწორად განაწილებული მანდატურების ფუნქციები, რომ ადგილზე ყოფილიყვნენ მანდატურები სკოლის დასრულების შემდეგ, რომ მას შემდეგ რაც მანდატურმა მოიკითხა თუ სად წავიდა ის უზარმაზარი რაოდენობა ბავშვების ჯგრო, სლენგი რო გამოვიყენოთ, 30-ზე მეტი ბავშვი, რომლებიც ერთად გადაადგილდებოდნენ საქმის გასარჩევად და ვერ ნახა ისინი, იმიტომ რომ მცდელობა როგორცაც იყო მოკლევადიანი და მყისიერი, არც არაფერი აღარ გააკეთა და ასე ვთქვათ მიუშვა ეს პროცესი. იმ ფონზე, როდესაც როგორც მანდატურები, ისე სკოლის დირექტორის მოადგილე საქმის კურსში იყო, რომ იმ დღეს მოხდა კონფლიქტი და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა, მან ასევე დაინახა, რომ კონფლიქტში მონაწილე მოზარდები ასევე იყვნენ აი იმ ბავშვებს შორის შეკრებილები სკოლის დასრულების შემდეგ. ანუ რეაგირების პრობლემა იყო ის, რამაც სავარაუდოდ გამოიწვია შემდეგ ეს სავალალო შედეგი. მეოთხე, ასევე გამოიკვეთა პრობლემა განათლების და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან რეაგირების კუთხით. ჩვენ ვნახეთ, რომ თითქმის 8 თვის განმავლობაში პრაქტიკულად არანაირი რეაგირება, მოკვლევა ან რაიმე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა არ მომხდარა 1 დეკემბრის ხორავას ქუჩაზე მომხდარი ტრაგედიის ფაქტთან დაკავშირებით.
ეს ერთი ცალკე პრობლემა არის და მეორე ცალკე პრობლემა არის ის, რომ ამ მზარდი სტატისტიკის და მიუხედავად ჩვენ ვერ ვხედავთ არათუქმედით ნაბიჯებს, არამედ კონკრეტულ ან სტრატეგიას ან ნაბიჯებს როგორ უნდა იქნას შემცირებული ეს სავალალო სტატისტიკა და გამოსწორებული უსაფრთხოება. და მეხუთე ეს არის რეფერირების პროცედურა და აქაც გაურკვეველი სიტუაცია, ანუ როდესაც ხდება პრობლემური кейსის, პრობლემური შემთხვევის რეფერირება, მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუ რა კონკრეტული რეაგირება მოყვება შემდეგ ამას შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ჩვენ ამის გარკვევა ვერ მოვახერხეთ მიუხედავად ჩვენს მიერ გამოთხოვილი ინფორმაციისა და როგორც ჩანს, რეაგირების პრობლემა არის შესაბამისად არა მარტო განათლების სამინისტროში, არამედ ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. ეს ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი დისკუსია, ჩვენი დღევანდელი განხილვა და ის თავი, რომელიც დასკვნის ის თავი, რომელიც წარმოდგენილი იქნა ბატონი სერგო რატიანის მიერ. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით რეკომენდაციების ნაწილში, რადგანაც კონკრეტული დარღვევები, რომელიც ჩვენს მიერ იქნა გამოკვლეული, კონკრეტული ფაქტობრივი გარემოებები, რომელიც ჩვენს მიერ იქნა დადგენილი, აუცილებლად საჭიროებს შესაბამის რეაგირებას, რათა მომავალში აღარ გამეორდეს ეს ერთი და მეორე დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებელი არიან მათ შორის რეაგირების ნაწილში ჩავარდნაზე. დღეს მე მგონი რომ ამით უნდა დავასრულოთ. კიდევ ერთხელ მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ჩვენი კოლეგები ქართული ოცნებიდან ხვალიდან მაინც გააგრძელებენ მონაწილეობას კომისიის სხდომებში. ჩვენ კიდევ ერთხელ ვართ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე კომისიის მუშაობის, ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე, იმიტომ რომ წარმოდგენილი დასკვნა ახლა უკვე განიხილება კომისიის ფარგლებში, დრო არის ძალიან ცოტა დარჩენილი და სწორედ ამიტომ ინტენსიურ რეჟიმში გვიწევს მუშაობა და ძალიან სამწუხაროა რომ ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ რომ კომისიის წევრების ნაწილი არ მონაწილეობს სხდომებში. მიუხედავად იმისა, რომ კარგად ესმით, რომ 5 სექტემბერს გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო კომისიის მოხსენების ამ თავის შემუშავებაში და ასევე დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ითანამშრომლა მთელი ამ პროცესის განმავლობაში კომისიასთან, კომისიის წევრებთან, როგორც მანდატურებს თუ სკოლის წარმომადგენლებს და შეხვედრები ჰქონდა, ისე კონკრეტულ ექსპერტებს, რომელთანაც ჩვენ ჰქონდა ინტენსიური კომუნიკაცია და მათ თავიანთი წვლილი შეიტანეს მოხსენების ამ თავის დაწერაში. ესაც შეეხება პირველ საკითხს, რომელიც იყო დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნის და რეკომენდაციების პროექტის განხილვა. რაც შეეხება ჩვენი დღის წესრიგის მეორე საკითხს, ეს არის საგამოძიებო კომისიის საორგანიზაციო საკითხები. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი წინადადება არის, რომ ჩვენ გავაგრძელოთ იმ გეგმით მოქმედება, რომელიც მივიღეთ 2 დღის წინ, კონკრეტულად კი ხვალ გავაკეთოთ შეხვედრა 12 საათზე, მე მაქვს წინადადება დავიწყოთ დაახლოებით პირველის 15-20 წუთზე. ამ პერიოდში გვექნება წარმოდგენილი უკვე კომისიის დასკვნის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე, რომელიც ეხება იმ დარღვევებს, რომელიც გამოკვლეული და აღმოჩენილი იქნა კომისიის მიერ. ეს არის დარღვევები, როგორც საქმის გამოძიების პროცესში, ისე შემდეგ უკვე რეაგირების პროცესში. ამის შემდეგ უკვე მომდევნო სხდომა, ანუ ხვალის შემდეგ მომდევნო სხდომა გვექნება ზეგ ასევე 12 საათზე. დიდი მადლობა, სხდომა დახურულია.